გამარჯობა თეო, შენი დახმარება მჭირდება. მოგწანდი. თქვენო ველოდები 12 სტუმარს და არ ვიცი მაგიდა როგორ უნდა გავაწყო. პირველ რიგში უნდა გადავწყვიტოთ რა დღესასწაულია, რა იმ მეღონისება არის, როგორი სახის სტუმრებს ველოდებით, როგორი ფერის უნდა იყოს ჩვენი სუფრა, ან როგორი არის მაგიდის ზედაპირი, შეიძლება სუფრა საერთოდ არ დაგჭირდეს და ისე გავასერვიროთ თქვა სეტებით. ეს ყველაფერი გავაკეთოთ თქვა ამ მაგიდასთან. ნაწილი ამ სუფრაზე, თეთრი სუფრა ავიღოთ ამ შემთხვევაში და ნაწილი სეტების დახმარებით. ვინაიდან ჩვენი დეკორაცია არის სარკე, ეს იწვევს ხმაურს. თქო ჭიქის დადების დროს, დანიშნულების დადების დროს, ხალხიდან გამომდინარე ეს არის ისეთი, რომელიც ეხმარება ამ ყველაფრის გაჩერებაში. სეტების დაალაგების პროცესშიც არის გასათვალისწინებელი დაშორებები, ვთქვათ, თუნდაც ის რომ რაღაცა სანტიმეტრი, თუნდაც 2 სანტიმეტრი უნდა იყოს დაშორება, მაგედიდან რომ არ იყოს გადმოფარებული აქეთ, ან ძალიან არ უნდა იყოს გაწეული. აი დაახლოებით ესე. მანიკა უკუკმა დაალაგო. შემირცხეს თან. პირდაპირ თებშით შეგვიძლია დავდოთ და შეგვიძლია ესეთი სახის სეტიც გამოვიყენოთ. ამასაც გარკვეული ადგილმდებარეობა სჭირდება მაგრამ კი ანუ აი ეს არის სტანდარტი ნახე აი ეს ზომა არის სტანდარტი დაახლოებით 3 სანტიმეტრი აა 2 დაახლოებით მაქსიმუმ აი შემდეგ ეტაპი ეს არის თეფშები თეფშებს დავალაგებთ ახლა აი შემდეგ დანაჩანგავს და დიდები საითიდება აი ახლა გაჩვენებთ ამდი დიდი დანაჩანგალი არის იმისთვის, რომ ჭამოთ ცხელი კერძი. ცხელი კერძები, დიახ. პირველი ვდებთ დიდებს. მარცხენა მხარეს ჩანგალს. იდება აი ასე. ეს არის ცივის ჩანგალი, რომელსაც მე დავდებ. ახლა გადავდივართ უკვე ჭიქებზე კი. წითელი ღვინის ჭიქა ჩვენი. ჩვენ დავალაგებთ ამას აი აქ. დავალაგოთ ეს სისწორეზე, მეორე დანიდან ქვემოთ. პირველი ჭიქა იდება აი აქ, ცხელი დანის მოპირდაპირე მხარეს. დავალაგოთ ახლა თეთრი ღვინის ჭიქები და შემდეგ წყლის ჭიქები, რომელიც არის განსხვავებული ფეხის გარეშე. დავალაგებთ მარჯვენა მხარეს, ჩვენ იმიტომ ავიღეთ ეს მანძილი, რატო დავიტოვეთ, რომ აქ უნდა დავდოთ აი ეს თეთრი ღვინის ჭიქა. შეგამჩნიე, რომ მხოლოდ ფეხს ეკიდებ ჭიქებს ხელს და ამასაც რაიმე მნიშვნელობა აქვს? მაშინ ხელთათ მანები უნდა გვეკითხოს, რომ ხეს ნათითურები არ დავატყოთ ჭიქას. აი აქაც არ უნდა მოვკიდოთ თითი, იმიტომ რომ დადების პროცესში ყველაზე ნათლად ჩანს სად არის. ანუ ერთგვარი ჰიგიენაა, რომ მოვკიდოთ ჭიქას, ხელი მოვკიდოთ მხოლოდ ფეხზე. ღვინის ჭიქებისგან განსხვავებით, უფეხოა წყლის ჭიქა და აი ესეთი ფორმის. პრინციპში მე მგონი დეტალები დაგვრჩა. დეტალები, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალია ხელსახოცია. ეს არის მარტივი სახის პირობებში ჩვეულებრივი მარტივი ხელსახოცი. მსგავსი ეგრეთ წოდებული კალიც, ანუ ვეჭედი, სადაც შეიძლება აი ასეთი სახით დავალაგოთ. ეს არის სამარილე საპილპილე, ეგრეთ წოდებული ფიესი, რომელსაც ახლა დავალაგებთ მაგიდაზე. რაოდენობას თუ აქვს მნიშვნელობა მაგიდაზე, რამდენი უნდა იყოს? საერთოდ კი სტანდარტი არის 4 მაქსიმუმ 5 კაცზე უნდა იყოს ერთი მარილი და საპირპილე. ესეც გასწრივალებათ ხო?
იმ მარჯვენა მხარეს ჩვენ სტუმარი მოდის იქ მხრიდან, აქედან გამომდინარე მარჯვენა მხარეს ეს სამი ნაღვი ჭულეთით, რომელიც არის მარილია და მარცხენა მხარეს აქეთ შეიძლება გოთ შეგვეთა თევზი. ამ შემთხვევაში გვაქვს ჩვენ თევზის დანიჩანგალი, უნდა მოვათავსოთ ცირსა და ცხელი ჩანგლების სანჩანგლებს შორის, აი ესე, დანაც ანალოგიურად მიირთმევს ჯერ ცივს, მადის აღმძვრელს, აი ამით, შემდგომ თევზს, აი ამით და ძირითადი კერძი, ძირითადი დანიჩანგლით. ეს არის. თუ აქვს წუნიანი, წუნიანის შემთხვევაში იდება აი ესე, ეს კოვზი. დესერტის კოვს რაც შეიძლება, შეგვიძლია დავდეთ ესე თავში. შეიძლება დაგვჭირდეს დანაჩანგალი, დაახლოებით ესეც შეიძლება დაიდოს.